ეთნოგრაფიული ეზოკი ზიყი მდებარეობს სიღნაღში სოფელ ნუკრიანში. იბიარდისაგან მიღებული სესხე ჩვენ შევძელით აგვაშენებინა ახალი შენობა და მიგვეღო უფრო მეტი რაოდენობის ვიზიტორი და ტურისტი. ევროკავშირისგან მიღებული ტრენინგებით მე უფრო გავიხმავე ცოდნა. ვისწავლე თუ როგორ უნდა დამეცვა სანიტარული ნორმები, როგორ უნდა მიმეყო სტუმარი. საქმისტეთში დებს რძე ადგება, ცისიწყაროში სხივი ჩადგება, ორი დაიდაიდა. არც ერთი არ ვიყავით ოჯახიდან დასაქმებული. მთელი ოჯახი ჩართულები ვართ ამ საქმიანობაში. ბედნიერი ვარ იმით დღესდღეობით, რომ მე არამარტო უზრუნველყოფ ჩემი ოჯახის ფინანსურ წარმატებას, ასევე ვეხმარები გაჭირვებულ ოჯახებს. ევროპელები როდესაც მოდიან ჩვენთან, ჩვენ თავაზობთ მასტერკლასს, განსაკუთრებით მოსწორთ ხინკლის მასტერკლასი.